Tânădeobrăvi pirebis rotația este rutinului, magram zâlia mișnelovanit să kitchi. Titoul pirou neba șerceuliar sapcios mier, sadat kencis rachteba dahoruli metodit. Navduat ma copiluar șerceul candidatebit, vinaidan, isini sula ce saba mebian, ce în partnerul smotroneb, sa se mati gamut stileba, mati calificația, mati codna, izleve mi-s garantia sa isini sa amatebi ce as rubent auz ma valebus. Gahor cele mori girotația, șercevi sapcios mier, knarceuli, ori ahali henzoneli, ori departament și țalem nici nu am departament de psie sari serti Jai Huti da me ori logistici sardluba, me ori ahali henzoneli țalem țarmate pe susrub. Mat umoval sakmiano bashi, unda agnișnă rom, ძველი ხელმძღვანელები აღნიშნული დეპარტამენტებისა გადანაწილდებიან ასევე ძალიან მნიშვნელოვან თანამდებობებზე და მეც აუცილებლად იქნება გამოყენებული მათი გამოცდილება და განათლება ახალი მიმართულებით. დიდი მადლობა მინდა მოუხადოთ თავდაპირველად სამინისტროსა და გენერალური შტაბის ხელმძღვანელობას ასე დიდი ნდობისათვის, რომელიც შემსრულებით იქნება გამოცხადებული. დაგეგმილია ძალიან ლოგისტიკის სისტემის ტრანსფორმაცია. Sadat ერთ-ერთი მთავარი გული, ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი არის ლოგისტიკის სარლობა და ჩვენი მთავარი მიზანია და გენერალური შტაბის მთავარი მიზანი, თავდაცვის მთავარი მიზანია, რომ ეს სისტემა მუშაობდეს გამართულად და მათ შორის ლოგისტიკის სარლობის მექანიზმი იყოს გამართულად.